ეს არის ჰიბრიდი, რომელიც Prius-ზე სწრაფი არის და თითქმის ელექტროსავით დადის. აბა რომელი მანქანა იქნება თუ გამოიცნოთ? რა თქმა უნდა, Honda Civic ჰიბრიდი. რა შეგვიძლია ამ მანქანაზე ვთქვათ? ბრენდზე აღარაფერს არ ვიტყვი, Honda რომ საუკეთესო ბრენდი არის, ამას არც ჩემი თქმა და თქვენი დასტური ჭირდება. ერთ-ერთი საუკეთესო ბრენდი არის, გამოცდილი და გამომდგარი. Honda Civic-ის ახალი ვერსია ძალიან კარგი არის. მე პირადად ძალიან მომწონს თავისი სპორტული, აგრესიული ვიზუალით. ძრავი აქვს 2-0 ჰიბრიდი, სიმძლავრე. 200 ცხენის ძალა. Honda Civic-ისთვის 200 ცხენის ძალა. როგორია მეგობრებო? გადაცემათა კოლოფი. eCVT. წინა წამყვანი. წვა ქალაქის პირობებში. 4.5 6 ლიტრამდე, რაც იდეალური მაჩვენებელი არის. Honda Civic-ის ახალი მოდიფიკაცია ძალიან კარგად გამოიყურება, მე პირადად ძალიან მომწონს ეს მანქანა. თავისი ინტერიერი და ექსტერიერი ძალიან დახვეწა Honda-მ, განსაკუთრებით 2020 წლის ზემოთ მოდელი მე პირადად წინაცხოვრა ძალიან მომწონს და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო მანქანა არის თავის კლასში. ცოტა მინუსებზეც ვილაპარაკოთ. სულ კარგს ხომ არ ვიტყვით. ცოტა მინუსებზეც ვილაპარაკოთ და ვთქვათ რა პრობლემები აქვს Honda Civic-ს. მაური შემოდის შიგნით, ანუ შუმოიზოლაცია არ უბრწყინავს. არის შუმოიზოლაცია, მანქანების 90%-ის პრობლემა მართლა ვერ ვიგებ. ფასი კონკურენტებზე ოდნავ მაღალი არის და ძალიან ცუდია, რომ AWD არც ერთ მოდიფიკაციას არ აქვს. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ძალიან კარგად გამოიყურება, სწრაფიც არის, აჩქარებაც იდეალური აქვს და ვფიქრობ, რომ თავის კლასში ერთ-ერთი საუკეთესო მანქანა არის Honda Civic. ვისაც გინდათ, რომ უპრობლემო მანქანა იყიდოთ, თან ვიზუალურად კარგად გამოიყურებოდეს, თავის კონკურენტებისგან შედარებით კომფორტულად იგრძნოთ თავი, მაშინ Honda Civic ჰიბრიდი ერთ-ერთი საუკეთესო ვერსია არის. და რაც მთავარია, არასდროს არ ფუჭდება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენს პირობებში. თუ ყავს 2020 წელზე ზევით Honda Civic-ი, აუცილებლად დაგვიწერეთ კომენტარებში და გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება ამ მანქანასთან დაკავშირებით. და რაც მთავარია, რა ღირს Honda Civic ჰიბრიდი. მეორადი Honda Civic ჰიბრიდის ფასი ამერიკაში შეადგენს $10,000-დან $20,000-მდე. ეს რა თქმა უნდა დამოკიდებული არის კომპლექტაციაზე, დაზიანებაზე და თქვენს გემოვნებაზე. თუ მოგწონს ჩემი ვიდეოები, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი და დამიწერე კომენტარებში, რომელი მანქანა განვიხილო შემდეგ ვიდეოში.